საღამო მშვიდობისა, დღეს სამშაბათია და ისევე როგორც ყოველ სამშაბათს და პარასკევს, დღესაც რა თქმა უნდა სტარტს იღებს ლოტო 642 და რა თქმა უნდა რუსთავი 2-ზე და ეს არის კიდევ ერთი შანსი და შესაძლებლობა იმისა, რომ თქვენ ბედმა გაგიღიმოთ და მოიგოთ ისეთი არაჩვეულებრივი შესანიშნავი თანხა, როგორიც არის 2 034 619 ლარი. დიახ, თქვენგან ერთ-ერთს შეუძლია გახდეს მილიონერი თან სულ რამდენიმე წამში, რამდენიმე წუთში. <laughs> ერთ-ერთს ან რამოდენიმეს, არ ვიცი, ვნახოთ ვის გადმოხედავს დღეისთვის იღბალი. და საერთოდ დღეს გავათამაშებთ თუ არა და იმედია რომ გავათამაშებთ, აგერ უკვე რა ხანია ველოდებით. მეორე კატეგორიის შესახებაც გამცნობთ, 168 000 ლარს გასცდა მეორე კატეგორიის საპრიზო თანხა და შესაბამისად გისურვებთ წარმატებას. 757 ტირაჟი არის ეს, ამასაც გეტყვით. სხვათა შორის მესამე კატეგორიაში დიდი თანხა დაგვიგროვდა, იქაც შეგვიძლია კარგ თანხებს გამოვკრათ ხელი. აბა, გადავინაცვლეთ ჩვენი ღილაკისკენ, ავითვლი 3-დან 1-მდე და წარმატება! აი ესე, 3-დან 1-მდე არა ვითვალე უბრალოდ. <laughs> პირდაპირ ღილაკს დავაჭირებ, ნახოთ იქნებ ამან გაამართლოს. <laughs> აბა, ვნახოთ რომელი მომგებიანი ბურთი იქნება პირველი და ვინ გახსნის თამაშს. და შემოგვიგორდა 14. ლურჯმა გახსნა დღევანდელი თამაში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი, ისევ ლურჯი და ამ შემთხვევაში შემოგვიგორდა სამიანი. და ველოდებით უკვე მესამე მომგებიან ბურთს და რა ხდება დღეს ლურჯები რაღაც ლიდერობენ 26 გახლავთ მომდევნო მომგებიანი ბურთი და ისევ ლურჯი თუ იქნება, არ ვიცი, არა, მწვანე მაჯობა ლურჯს ამ შემთხვევაში და 32 შემოგვიგორდა, დაველოდოთ მეხუთე მომგებიან ბურთს და ის გახლავთ წითელი, ერთიანი მოგორდა ჩვენთან. მეექვსე მომგებიანი ბურთის დრო დადგა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია როგორც წესი ჯეკპოტის მოგებისთვის და თუ თქვენ 30-იც გყავთ, თქვენ ბედმა გაგიღიმათ. ვნახოთ რა შემოგთავაზებს ჩვენი ლოტოტრონი ბონუს რიცხვად და ის გახლავთ მწვანე შვიდიანი იღბლიანი ციფრი შემოგვიერთდა. გადავიმეოროთ კიდევ ერთხელ, 14-ით ვიწყებთ, 3, 26, 32, 1, 30 და ბონუს რიცხვი გახლავთ 7. აბა რა ხდება მანდ? იმედია რომ კარგი ამბებია, იმედია რომ ჟრიამულია, იმედია რომ სიხარული და ბედნიერება, რომელსაც ძალიან მალე ჩვენც გაგვიზიარებთ და გაგვიზიარებს მით უმეტეს აი აქ გამოჩენილი შედეგები, რომელსაც მალე მთელი საქართველო ნახავს. იმედია რომ გაგვახარებს ეს შედეგები, თუმცა მანამ სანამ მივალთ ხოლმე სიხარულამდე, აუცილებლად საჭიროა ერთი ბილეთი მაინც გათამაშებიდან გათამაშებამდე, როგორც მოგეხსენებათ, ყოველ სამშაბათს და პარასკევს იმართება ლოტო 642-ის გათამაშება და რუსთავი 2-ის ეთერში და ასევე YouTube არხზე, რა თქმა უნდა, თქვენ გაქვთ შესაძლებლობა ნახოთ უკვე დაელოდოთ თქვენს შედეგებს. იმისათვის რომ ბილეთი ვიყიდოთ, უნდა გამოვიყენოთ ლოტო.გ, თუ ჩვენ არ გვინდა სახლიდან გასვლა და უბრალოდ ონლაინ სივრცეში გვინდა, შევავსოთ ჩვენთვის სასურველი კომბინაცია. თუმცა არსებობს ასევე რამოდენიმე გზა, შეგვიძლია მივიდეთ ყველა დიდ სავაჭრო მოლში, სადაც მდებარეობს სერვის ცენტრები და ასევე მთელი საქართველოს მასშტაბით თქვენ შეხვდებით ლოტოს ჯიხურებს. პრინციპში ერთგულმა მოთამაშეებმა ეს ძალიან კარგად იციან. აბა, გვაქვს შედეგები? გვაქვს შედეგები! მესამე კატეგორია გავათამაშეთ. 11 739 ლარი მოიგო სამმა ადამიანმა, 3913 ლარმა შეადგინა მოგებან ბილეთზე ულოცავ სამივე გამარჯვებულს. ასევე მეოთხე კატეგორიაშიც გავათამაშეთ 2178 ლარი, ოთხმა ადამიანმა გაინაწილა ეს თანხა და 544 ლარმა შეადგინა მოგებან ბილეთზე. მეხუთე მეექვსე კატეგორიებშიც გვყავს ბევრი გამარჯვებული, საკმაოდ ნაყოფიერი აღმოჩნდა დღეს ჩვენი შეხვედრა. აუცილებლად უნდა შეგახსენოთ ერთი ჯადოსნური სიტყვა. იგებს ის, ვინც თამაშობს, ხოლო მოგება შეუძლია ყველას. ყველა შეუძლია მოგება, აი ეს გამარჯვებულებს მიულოცოთ კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა და წინ არის მეორე კატეგორია და ჯეკპოტი, რომელიც 2 მილიონ ლარზე მეტია. მოგებას გისურვებთ. ხვდებით ერთმანეთს პარასკევს რუსთავი ორზე.